აი ეს პირი როგორია ძალიან მაგარი გაკეთებული. ის არ Facebook-ზე ანიმაცია. და აწერია რომ შეიძლება თუ არ ვიცი. აი კიდე. მამა, ლამბორგინის დანა ვნახე. ლამბორგინის მანქანასაც ვნახე. ლამბორგინიზე მანქანა ჯობია რომ იყოს, დანა რა, მაშინ ქვაბიც გამოუშვა. ლამბორგინის ქვაბი. არა. გორგაძე დამზადებული დანები, ყადაღებული მყავს ეს კაცი. ვიყავი სტუმრად, მე და ბატონი დავითი. კარგად. ახალი ნამუშევრები მოგიტანია. აი. ხეში ჩასმული ის არის, რა ქვია, ორნამენტები და როგორი მაგარი ის არის დახრილია რა, აი დასარტყმელად კაი, სასარგებლოა. მე მაინც რატომღაც აი ეს მომწონს კიდე ძალიან რა, ესეთი დანები შეხედეთ. აქ გვერდი აქვს ამოღებული. ეს რა მაგარია. და მერე აქ აი ეს ზემოთ გასქელებული რა. ამას რაღაცა სტილი ქვია. გორგაძეს ახასიათებს ესეთი დანები. შეგიძლიათ შეუკვეთოთ, ან მობრძანდეთ, კაცს დაუკავშირეთ, ან დაგიმზადოთ, ან ექნება, არ ვიცი როგორ არის ეგ ამბავი. განახო ლამბორგინის დანა? მერე ვნახოთ. აი. მერე ვნახოთ. მოდი. ანუ აბა ეხლა ვნახოთ აქეთ. როგორ დანას ეგ? აი რაღაცა. გია და ვალერი გორგიაშვილი. აი. საცირე, საცერლი, ამას ქვია აფთარი. მაგას ძალიან წვერი. ღაჯია არ ქვია? მაგას ქვია ღაჯია, კი. არა, ღაჯიასაც ჰქონდა სახელები. აფთარს ეძახდნენ აი ესეთი კბილები რო.